როდესაც ადამიანი თავის გონებას უფრო მაღლა აყენებს ვიდრე ღმერთს, მისთვის ეს არ არის საინტერესო, არ არის ლოგიკური, ამიტომ თავის გონების ავტორიტეტს უფრო ენდობა. და ნახეთ პავლე მოციქული პირველ საუკუნეში რა წერს. და რა კი არ ეცადნენ გონები შეენარჩუნებინათ ღმერთი, ანუ ღმერთს არ მისცეს ადგილი თავის თავში. ამიტომაც უჯერო საქმეთათვის მისცა ღმერთმა ისინი გაუკუღმართებულ გონებას. ღმერთს რო უარყოფ და ღმერთი თუ არ არის შენთვის ავტორიტეტი, მაშინ გაუკუღმართებული ცარიელი ადგილი არჩება ადამიანში და ასე რომ ახსილნი არიან ასეთი ადამიანები ყოველგვარი უსამართლობით და ბოროტებით. და მე ჩამოთვლის უამრავ ცოდვას, რომელიც დღეს ბატონობს სამყაროში. ასეთებმა იციან ღვთისამართალი, რომ ამნარი საქმეთა ჩამდენი სიკვდილის ღირსნი არიან, ანუ შიგნით ის სინდისი მაინც გამხელს. მაგრამ არა თუ თვითონ სჩადიან, არამედ ჩამდენთას თანაუგრძნობენ. ამიტომ დღევანდელი სამყაროს გადაგვარება და მათ შორის ჩვენი სამშობლოსიც გამოწვეულია იქიდან, რომ ჩვენ გონებიდანაც, გულიდანაც და ჩვენი არსებიდან გავდევნეთ იესო ქრისტე. ჩვენ არ ვენდობთ მის გამოცხადებას, არ ვენდობთ წმინდა წერილს და როცა ეკლესიაში მოვდივართ, როცა გვესმის სიტყვა სინანული, სინანულიც რაღაც ისეთი გვაქვს რა. ცოცხალ მკვდარი, იმიტომ რომ სინანული სინამდვილეში სინდისის ქეჯნა კი არ არის უბრალო, სინანული არის მთელი არსობრივი ცვლილება, მეტამორფოზა მთლიანად ადამიანური ბუნების. მთლიანად უნდა ამოტრიალდეს ადამიანი, თუ მას მართლა სინანული აქვს. 180 გრადუსით უნდა შეიცვალოს მისი ცხოვრება.